Kartuli Otsnebis, meeksi aktsia dges Rustavshi Shiuli Shartavas moedanze gaimarteba Gushi mtel dges ganmavlobashi koalitsiis akhalgazrduli organizatsiis tsevrebi Rustavshi flyerebs arigebden da plakatebs akrabden. Khalakshi sainformatsio tipis mtsvlelobats moeqo manifestatsiamde erti dgit adre khalakis meriam gantsxadeba gaavrsela sadats aghnishnulia rom Rustavis meria Shartavas moedanze dagegmil aktsiastan dakavshirebit kanonit dakisrebul valdebulebs sheasrulebs. Ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს რუსთავში, რუსთავიდან პირდაპირ ეთერში ჩავრთოთ ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა. ნოდარ, როგორ მიმდინარეობს აქციისთვის მზადება პირდაპირ ეთერში ხარში? დიახტორნიკე, მოსამზადებელი სამუშაოები აქ რუსთავში შარტავას მოედანზე დღეს დილიდან დაიწყო და ამ წუთებში საინიციატივო ჯგუფის წევრები სცენის მონტაჟის სამუშაოებს ახორციელებენ. ოდნა მოგვიანებით, უკვე დღის მეორე ნახევარში, როცა ბანერების დადგმა და ასევე ხმისგამაძლიერებლების მონტაჟი დაიწყებს, საინიციატივო ჯგუფის წევრები გადაიკეტება შარტავას მოედანი, თუმცა როგორც ქართულოცნებაში გვარწმუნებენ, ეს მოქალაქეების გადაადგილებას, ავტომანქანით გადაადგილებას ხელს არ შეუშლის, რადგან შარტავას მოედანს აქვს რამდენიმე მისადგომი ადგილი. მე შეგახსენებთ, რომ თავდაპირველად ქართულმა ოცნებამ მოითხოვა მეგობრობის მოედანი ან აქციის ან რუსთავის მერიის მიმდებარე ტერიტორია, რაზეც რუსთავის ადგილობრივი მმართველობა უარი განუცხადა იმ კულტურული ღონისძიებების ჩატარების მოტივით და შესთავაზა 21 და მე-15 კვარტლებს შორის არსებული რაგბის მოედნის მიმდებარე ტერიტორია უკვე ამ მოედანთან და ამ შეთავაზებულ ალტერნატიულ მოედანთან დაკავშირებით. თავად ქართულმა ოცნებამ გამოთქვა უარი იმ მოტივით, რომ აქ სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს და ასევე მიმდებარე ტერიტორია ქვეწარმავლებით არის სავსე და არჩევანის საბოლოო ჯამში ქართულმა ოცნებამ შარტავას მოედანზე შეაჩერა. ამ მოედანთან დაკავშირებით შირებითაც რუსთავის მერიას ჰქონდა გარკვეული პრეტენზიები. თავდაპირველად აცხადებდა ის, რომ ეს არ იქნებოდა სანქცირებული აქცია, თუმცა გუშინ ადგილობრივმა თვითმმართველობამ გამოაქვეყნა განცხადება, სადაც საუბარია იმაზე, რომ მერია აიღებს საკუთარ თავზე ყველა იმ ვალდებულებას, რომელიც კანონით არის გათვალისწინებული. საუბარია შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ კანონზე. შავლებრივად გეგმის მიხედვით მიდის ყველაფერი, როგორც იყო გადაწყვეტილი და დღევანდელი დღე იქნება ისეთივე, როგორც იყო მთელ საქართველოში და როგორც იქნება აწიც. მასშტაბური, იმედიანი, გამარჯვების თმენი დასავსა და ხალხმრავალი. ასეთი იყო ყოველი აქცია და ასეთი იქნება დღევანდელი დღეს. რუსთაველებიც ზუსტად იმავე განწყობაზე არიან, რა განწყობაზეც არიან მთელი საქართველო. ჩვენ მივაწოდეთ ერთი კვირით ადრე ინფორმაცია, რომ ჟეული შარტავას მოედანზე ვატარებთ მასობრივ წინასაარჩევნო შეხვედრას. ამიტომ ვფიქრობ, რომ მერის თანამშრომლებიც მერია მთლიანად დაგვეხმარება იმაში, ჯერ კიდევ იმედ არ ვკარგავ, რომ ეს ღონისძიება ჩატარდეს კარგად და ღირსეულად. ჯერჯერობით უცნობია კონკრეტული სცენარი, თუ როგორ წარიმართება ქართული ოცნების დღევანდელი აქცია და ვინ იქნება კოალიციის ლიდერის გარდა დღევანდელ გამომცდელთა სიაში. ეს 7 საათზე გაირკვევა. ასევე ცნობილია ისიც, რომ დღევანდელი აქცია არის მხოლოდ რუსთავის აქცია, რაც შეეხება თავად ქვემო ქართლის აქცია კი, როგორც ქართულ ოცნებაში გაგვიმართეს, ოდნავ მოგვიანებით გაიმართება. მადლობა ნოდარ. ქართული ოცნების აქციის მზადების დეტალებზე ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა.